Ერთად დავით დარჩიაშვილი ილიას უნივერსიტეტის პროფესორი და მამუკა გამყრელიძე ევროპელი დემოკრატების გენერალური მდივანი. Სწორად ვთქვი, ხო რეგალი? Მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და მოდით ვისაუბროთ იმაზე, რა პროცესში ვართ და რა პროცესში შემოგყვა ევროკავშირი, ასე ვთქვათ, ბატონო დავით. თქვენ კითხავთ პირველ რიგში, რას ნიშნავს, როდესაც ევროკავშირი აი ამ ხელა სტრუქტურით, ეს მნიშვნელოვანი სტრუქტურით, ესეთი მნიშვნელოვანი პერსონით ერთვება ქვეყნის კრიზისის მოგვარებაში? Ну, საღამოშიდო ფისა პირველ რიგში, ესე იგი, რა თქმა უნდა, საქართველოს ნაირი ქვეყნისათვის პატარა გარდამავალი დემოკრატიის თუ ასე ტრანზიციაში მყოფი ჰიბრიდული ქვეყნისათვის, რომელიც აი ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების იმედათ არის, სხვა რაიმე სერიოზული ხელში არ უჭირავს. Ევროკავშირის საბჭოს პრეზიდენტის ჩამოსვლა ძალიან მნიშვნელოვანია და პლუს კიდევ მისი არაუბრალოდ ჩამოსვლა და რაღაც პროტოკოლური შეხვედრა, არამედ პირდაპირი მონაწილეობა ქვეყნის შიდა მწვავე პოლიტიკაში. Მან თქვა, რომ ის არის ჩართული, დაინტერესებული მონაწილე, ინიციატივებით გამოვა, ყველაფერს შეეცდება, ანუ ძალიან ჩართული ადამიანი. ალბათ ყველას ჰქონდა იმედი, რომ თითქოს აი ამ ძალიან მძიმე ვითარებიდან უცებ რაღაცა სარგებელი ვნახეთ, რომ აი რადარებზე აღმოჩნდით უმაღლესი ევროპული პოლიტიკოსთა წრისა და დიპლომატებისა და ასე შემდეგ და აუცილებლად თუ კი ჩვენ ადეკვატურ ნაბიჯებს გადავდგავთ, აუცილებლად რაღაც დივიდენდებს მივიღებთ. რა კიდევ უფრო წინ წავიწევთ ევროპეიზაციის გზაზე. მთელი თავისი იმ პლუსებით, რაც შეიძლება ამას მოსდევდეს, ხო? მაგრამ აი მე თენდება დღევანდელი დღე და ვიღებ სხვა შედეგს, ვიღებ იმას, რომ ასე ვთქვათ, ფხიზლდებით ეიფორიისაგან და ისე ვიქავართ. ისევ იმ ადამიანების ხელში ვართ, რომლებიც აი ქართული ოცნების სახეებს წარმოადგენენ. Ну, პრინციპში სამი რამ შეიძლება იყოს მიზეზი, აი რაზეც თქვენ წინასტუმრებთან საუბრობდით, თუ რა განცხადება იყო ეს დღეს ღარიბაშვილის. ერთი, რომ ამ ადამიანს საერთოდ არ ესმის სიტყვათა წყობა, დიპლომატიური ენა, აი რა სითხოვს, რომ თუ იძახი ერთი დღე, რომ ასე ვთქვათ, უპირობოდ მზათ აღარ მოლაპარაკებებს, მეორე დღეს წითელ ხაზებზე ლაპარაკი არ შეესაბამება იმას, რაც გუშინ თქვი შენს ევროპელ მედიატორის თანდასწრებით და ეს არ ესმის უბრალოდ და მხოლოდ გადართულია აი ამ ემოციების ჩაცხრობაზე თავისი მომხრეების, რაზეც ამბობდით ნინო. ან უბრალოდ ესე იგი ჩვენ ვართ აბსოლუტურად არაადეკვატურ გაბოროტებულ ადამიანთა ხელში, რომელთაც არაფერი არ ადარდებთ. ის ევროპელი ხო წავიდა და ეხლა როგორც ერთ ანეკდოტშია ის წავიდაო, აი ეხლა იჩვენებთ სეირსო და აი ესეთი, ეს საკმაოდ დამაჯერებელი ახსნა შეიძლება იყოს. და მესამე ის, რაზეც თქვენი სტუმრები საუბრობდნენ, რომ ხომ არ არის ეს უკვე აი ვექტორის შეცვლა, ასვლა იმაზე, რომ იმიტომ რომ ამას ვინმე გაბედავს ამ ქვეყანაში, არის ეგეთი ძალიან ძნელი გასაბედი, მაგრამ ეს სამივე კავშირში ერთად გავრილოვის ღამეს რო ეძახით 2019 წლის 20 ივნისის ღამეს სავარძელში ჩაჯდო მამაც კი გავრილოვის, აი ეს ხო სუფთა სიმბოლური რამ იყო, ხო? გამოიწვია იმდენად ესეთი სპონტანური და იმდენად ხალხმრავალი აქცია, აი უცებ გამოვარდა ხალხი ქუჩაში, რომ ასეთ აქციებს პარტიები გეგმავენ ხოლმე კვირობით, ჩვენ ვიცით, ხო? აი უცებ სპონტანურად იქ იყო, რა ვიცი, ათეულობით, ათასი ადამიანი. და საქართველოში ვინმე შეიძლება ჰქონდეს ილუზია რომელიმე პოლიტიკოს, რომ ის ამ ქვეყანას შეუცვლის კურსს, წაიყვანს რუსეთისკენ და აქ მართლაც არ მოხდება რევოლუცია და ხელისუფლების დამხობა. მე არ შემეშინდება ამ სიტყვას. Ну, არა, ნინო, მაგრამ თუ ხელისუფლება საქართველოს წაიყვანს რუსეთისკენ, ჩვენ იმ ხელისუფლებას დავამხობთ აუცილებლად. თუ ამ ხალხს ივანიშვილის მეთაურობით მცირედის დათმობაც არ უნდა და საერთოდ არ ესმით რა არის დემოკრატია, ძალთა ბალანსი, ასე შემდეგ, აქ უკვე საუბარი არ არის იმაზე, რომ აი ნაციონალების მიმართ აქვთ ალერგია. ყველას მიმართ აქვთ ალერგია, ვინც კი ოდნავ მათ მონოპოლიას შეეხო, ხო? ეს დავინახეთ. და ნუ ასე ვთქვათ, აი ასეთები თუ არიან და შესაბამისად არ ესმით, რასაც ლაპარაკობ, ფიქრობენ, რომ კიდე იქნება რეზინის ტყვიები, თუ საჭიროა სხვანაირი ტყვიებიც, თუ საჭიროა მეზობელიც დაეხმარებათ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. შეიძლება ეს გათვლები აქვთ. ჩვენ ხოლმე ვივარაუდით, მაგრამ არც ერთი ამ სამი ახსნიდან არ მეტყველებს, რომ ნორმალური ადამიანების ხელში არის ქვეყანა. ბატონო მამუკა, რას ნიშნავს თქვენთვის ევროკავშირის ამ ფორმით ჩართვა საქართველოს კრიზისის მოგვარებაში? Ну,
მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩემის აზრით საქართველოში ალბათ 1-2 ადამიანი მოიძებნება, ვინც უკეთე ერკვევა აი ამ საკითხში, ვიდრე მამუკა ჟღენტი, რომელიც ახლა ყავდათ. წინვალით იცის რა, როგორ არის და ყველა ის დინებები, რომელიც ევროკავშირში. რაც მან ბძან აბსოლუტ ყველაფერში ვეთანხმები. Ძალიან დიდი მნიშვნელობის საკითხია ასეთი დონის ჩინოსანის ჩამოსვლა საქართველოში. Და ჩემი საზრით ეს გამოწვეულია იმით, რომ რაღაცის გამო ჩვენ მათთვის მნიშვნელოვანი გავხდით. Amaze bevs laparakobdi. Shoni viqavit qovltvis, tumsa akhla ikneb ubralod raga gardamtekhi momenti dainakhes, rom sheileba tsudi ram moxdes, iqo ragats momenti, tu ra ari es. Iqo ragats momenti, rodesats ertkvari gagrileba sheimchneoda, itsit rodesats es agmosavlits partnerobis programa ragatsnairat shenelda, kho? Ჩვენ დავინახეთ, რომ ისეთი მასშტაბური აღარ გახდა, თან რუსეთისგანაც ამოვიდა ცოტა ისეთი სიგნალები, აღკვილების გამოჩენა და ასე შემდეგ, ცოტა გაგრილდა სიტუაცია, მაგრამ ის რომ ფასილიტატორი ელჩები ძალიან აქტიურად იყვნენ ჩართული იმაში, რომ შემდგარიყო ქართული პარტია, აქ ლაპარაკი არ არის იმაზე, რომ ხო ვინ იყო მართანი, ვინ იყო მტყვანი, გაყავდა არ გაყავდა, ძალიან იყვნენ დაინტერესებული იმაში, რომ შემდგარიყო ქართული პარლამენტი. რის გამო? ეს გასაგებია, რაღაცა ტიპის სტაბილურობა უნდა ამ ქვეყანაში, რომ ყოფილიყო და პროცესები ყოფილიყო პარლამენტში და არა ქუჩაში. ეს გასაგებია მათი მცდელობები, თუმცა იგივე აი ახლა როდესაც დაიძაბა ეს სიტუაცია და როდესაც აი ყოლე ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი ერთი. რატომ იტანენ ქართულ ოცნებას? იტანენ ერთადერთი რამის გამო, სიმშვიდეა. როგორც კი დაიძაბა სიტუაცია, როდესაც ქართულმა ოცნებამ, ასე ვთქვათ, დაუკრეფავში გადასვლა დაიწყო. ბატონო, და სპეცრაზმი და შტურმი როგორც კი დაიწყო. იმწამსვე მოხდა ძალიან ძაფრი რეაქცია და მოკითხვა, მოდი ესე ვთქვათ, რას შვები, ხო? ძალიან არ მე რამდენადაც ვიცი, საკმაოდ ისეთი ხისტი საუბარი იყო. ორივე მიმართულებით, როგორც ოპოზიციასთან, ესე ხელისუფლებას, ხელისუფლებას. მისი მხრიდან, მიშელის მხრიდან, რა თქმა უნდა, ხელისუფლებას ყოველთვის მთავარი როლი ეკისრება პასუხისმგებლობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ მის ხელშია ეს საგანი. განაწილა ეს პასუხისმგებლობა. დიახ და მოდი ესე შევხედოთ ამას. განცხადება და აქცენტები ქონდა ძალიან სწორად. აი აქცენტები არის ჩამოწერილი, ჩამონაწილი, ჩამოწერილი შესანიშნავად. იქ 6 პუნქტია, ხო? მე 6 პუნქტს გადავდებთ ახლა როლს. ეს არის მედიაცია ხდება. პირველი ნომერი მესამე თავი რა არის? არჩევნების საარჩევნო სისტემის რეფორმა იცვლება, ამას შეასრულებს ოცნება. უნდა შეასრულოს და ეს დაწყებულია, უკვე და მიიღებენ ალბათ. თუ არ შეიძლება ეს სისტემა, ეს არ არის პრობლემა. იცით რომ შეიძლება რომ ოპოზიციისთვის მნიშვნელოვანი, ყველაზე მნიშვნელოვანი არის იგარეში არჩევნები. ერთი წუთით, ერთი წუთით არ გამოაცხადა იმან ოცნებამ რომ ჩვენ ცვლით იმას, რა ქვია, სისტემას და იქნება პროპორციული, მეორე დღეს გადავწყვეტ რომ არ იქნება პროპორციული. თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ყველაფერს ისე გააკეთებ, როგორც ჩვენ გვინდა? ხო, არა, პარლამენტში, არა, ხელშესახები ამ საკითხში ხდება რეალურად, არის რაღაცა კანონ პროექტი, არ ვიცი ხაზ ზოგს მოწონს, ზოგს არ მოწონს, ალბათ არის რაღაც შენიშნები, მაგრამ არის შანსი რომ მიიღონ ახლა მომავალში. არ დააწყნარებს სიტუაციას პირველ რიგში მელია და რურვა საკითხი. ხო, აი ამას ამბობ, ეს საკითხი ყველაზე რეალური და ყველაზე მოგვარებადი. ხო, აი ამიტომაც დაიწყო პრიორიტეტები დაალაგა ამ კაცმა ძალიან კარგად. პირველი საარჩევნო სისტემის ცვლილება, მეორე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, სასამართლო სისტემა, უზენაესობა სამართლის რეფორმა, კი ბატონო. მართლა უკვე აბსოლუტურად განულებულია ნდობა სასამართლოს მიმართ და მელიაც იმიტომ ზის და რურვაც იმიტომ ზის, რომ აი ამ მეორე პუნქტის პრობლემა, მესამე პუნქტი პოლიტპატრონიზმი. ეს მეორესთან არის გადაბმული. რეალურად ერთი და იგივეა. კი ბატონო, პოლიტიკური მაჩაჯულება ქვია სინამდვილეში ამბობ. ამის შემდეგ მოდის გადანაწილება, ასე ვთქვა, ძალების პარლამენტში. აი ესეც არ ვიცი როგორ უნდა იყოს, საგამოძიება კომისია, ეს არის მითითებული, თუმცა არ ვიცი რაღაცა ძალაუფლების გაყოფა როგორ შეიძლება, როგორ წარმოუდგენიათ მათ. ჩაუვლებროთ პარლამენტში თუ შევას უკვე მთელი ოპოზიცია ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, შეიძლება რაღაცა კომისიების შექმნა, რაღაცა კომიტეტებში დანიშნა, შეიძლება ოპოზიციას ეკუთვნის პრინციპი. ყველაფერი შეიძლება, იცით რა, თავი თავია მოდი. თავშომარს მოადგილე. ვაკ შეიძლება თავშომარეობაც კი შეესაბამება. რატომაც არა, ხო? ექნება და თუნდაც მაგის პოტენციური ვანდამდელი არჩევნების საკითხი მზადდება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების, ეს არის მეხუთე საკითხი. ხო, აი პოტენციური, ესა, იმიტომ რომ აი როგორც ჩანს, იქ იყო საუბარი რაღაცა სხვა ისეთ თემებზე, რომელთა შეიძლება
compromisebze წავიდეს ერთი მხარეც და მეორე მხარეც. Მე როგორც ფიქრობ, შეიძლება იყოს პლებისციტის საკითხი, ანუ ოპოზიციამ დათმოს პლებისციტი, რაც მისი მომხრების დიდ ნაწილს არ მოწონს და უკან დახევა ჩაუთვლის ოპოზიციას. ეს არც ოპოზიციის დიდ ნაწილს არ მოწონს. ხო, ამას ვამბობ, ანუ ოპოზიციის და მათი მხარდაჭერის დიდ ნაწილს არ მოწონს. ეს საშუალებას მისცემს ორ მხარეს, რომ საუბარი გაგრძელდეს. თუ საოცნებად პლებისციტიც კი არ უნდა ოცნება. ხო, აი მაგაზია ერთი ძალიან მარტივი მომენტი. Compromisele are ori credan. Ar șeleba, samhrevi compromisele. Samhrevi are ubrau dat moba, ho, da capitulație. Un hrevi compromise, rasi, ragața unda ipo, iseti roșenț dat moda, ragața mizganat unda mi ihoda. Tu es ori mhare. Realurat, ehlam, zadari se imistui strom. Ragața gadabijon, ragața tauiz ambiție, da. Dat mund ragața nacel și tauiz motone. Opoziția mra șeleba maximum dat. Nu ar vicea opoziția Didia, o coala stauiz și așa dulibio, trebuie să merați la unii. Nu smis, mă gama, e ragața nacel opoziției, ertian, din țară și da parlament, modi, ormuz da ticația, hoia mațel, am nacel zeu. Nu mai ești goniaru, ai dat moba opoziției sunt hrida, șeleba e ta dertimi martule viticos, rasați da er cu aia sitwa plebisciti. Anu. Ეს კი არ არის უარი ადამიანთა არჩევნებზე. Ეს არის შუალედური ნაბიჯი, რომ კარგი, აი ჩვენ ვამბობთ, რომ გაყალბდა და ამისგან გამოსავალი მარტო ადამიანთა არჩევნებია, თქვენ ამბობთ, არ გაყალბდა. Ეხლა რა უნდა ვამოწმოთ, თქვენ ხელში იყო თვეების მანძილზე ეს ხუთები და ღმერთმაიცის რა უქენით. Გამოსავალი არის საზოგადოებას ვკითხოთ, ვისი ჯერა? Da, is am გამოკითხვის შედეგად პლებისციტი ხო გამოკითხვა. Შეიძლება ამაზე თუ არც არის, თუმცა შეიძლება დათმოს. Აი ამის მერე, მაგრამ ნუ ამაზე თუ არ მიდის, ნუ შეიძლება დათმოს. Საერთოდ აღარა ჩანს არანაირი კომპრომისი. Რეკლამა გაუშვა და რეკლამის შემდეგ განვაგზოთ საუბარი, დავბრუნდებით ძალიან მალე იგივე სტუმრებთან ერთად.